რადიო MedFM 103 წარმოგიდგენთ. ჯანსაღ საზოგადოებას თითოეული ჩვენგანი ქმნის. მომავალი თაობის აღზრდაში ჯანსაღი ცხოვრების წესის, ადამიანური ღირებულებების დამკვიდრება ჩვენი ვალდებულებაა. ეთო პაპიაშვილის საავტორო გადაცემა. ჯანმრთელობის არჩევანი. მოგესალმებით ძვირფასო მსმენელებო, პირველი სამედიცინო რადიო MedFM 103-ის ეთერშია გადაცემა ჯანმრთელობის არჩევანი. ეთო პაპიაშვილთან ერთად. ყოველ ორ შაბათს 14 საათზე გადაცემა ჯანმრთელობის არჩევანში განვიხილავთ ცხოვრების ჯანსაღ წესთან დაკავშირებულ საკითხებს. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ცე ჰეპატიტზე, მისი გამოკვლევის საშუალებებსა და ნარკოპოლიტიკაზე, ნარკომომხმარებლების საპასუხო ქმედებებსა და პარლამენტისთვის მომზადებულ პეტიციაზე. აღნიშნულ თემაზე გვესაუბრებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები, პაციენტთა ორგანიზაციის დირექტორი ბატონი კოტე რუხაძე და არასამთავრობო ორგანიზაცია ვექტორის დირექტორის მოადგილე ბატონი გიორგი სოსელია. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. მადლობა მოწვევისთვის. არაფრის ბატონო კოტე, პირველი კითხვა თქვენთან მექნება. როგორც ვიცით, თქვენი ორგანიზაცია ცე ჰეპატიტთან დაკავშირებით, კერძოდ კი გამოკვლევებთან დაკავშირებით, რაღაც შეღავათიან სერვისს თავაზობს მოქალაქეებს და თუ შეიძლება რომ ამ პროექტზე ვისაუბროთ, რა კეთდება თქვენთან, ანუ რა სერვისის მიღება არის შესაძლებელი? მოგესალმებით, მადლობა კი მოწვევისათვის, რომ ესე აქტიურად ზოგადად მედიას ყოველთვის ვცდილობ მადლობა გადავუხადო და დღესაც არ გავუშვებ ამ სანსხელი და რომ ყოველთვის ვცდილობ, რომ მედია ნამდვილად არის პაციენტების მეგობარი და გვეხმარება თქვა ყველა იმ პრობლემის და იმ ბარიერის დანგრევაში, რომელიც დღესდღეობით არსებობს. მე მინდა რომ თქვენს და ჩვენ რადიოსთველესაც მიულოცოთ რომ დღევანდელი დღესასწაული ანგარიშო წოდებების დღე, რაც შეეხება იმ პრობლემას, რომელიც არის ცე ჰეპატიტი. მოგესწენებათ, ეს არის უკვე ისეთი მასშტაბების პრობლემა, არა მარტო საქართველოს, არამედ მთლიანად მსოფლიოსთვის, რომ ცე ჰეპატიტით გამოწვეული დაავადების სიკვდილიანობამ გადაასრო უკვე შიცის სტატისტიკასაც კი, გაცილებით წინ წავიდა და უკვე მთელი მსოფლიო, ასე ვთქვათ, ირაზმება იმისთვის, რომ მოხდეს ამ დაავადების დამარცხება. ამ ყველაფერ მოვლენებს პროცესში ჩვენი სახე ქვეყანაც არის ჩართული, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში ერთადერთი ბოლო და ერთადერთი კვლევის შედეგად, რომელიც 2006 წელს ჩატარდა ჯონ ჰონგის უნივერსიტეტის და შიცის ცენტრის მიერ, 200,000 ადამიანი არის ინფიცირებული საქართველოში, ეს არის მოზრდილი მოსახლეობის 6.7%. ისეთი პატარა ერისათვის, როგორც ჩვენ ვართ, ეს არის წარმოუდგენლად დიდი ციფრი. თამთუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ ეს არის ინფექციური დაავადება, რომელიც გადადის სისხლით, თუ გავითვალისწინოთ, რომ არ არის ქვეყანაში პრევენციული ღონისძიებები, არ ტარდება, ამავე დროს არ არის მონიტორინგი და კონტროლი ისეთ დაწესებულებებზე, სადაც სადაც შეიძლება წყარო იყოს ამ ინფექციის და გავრცელების და სამწუხაროდ არ არსებობს ვაქცინა, რომ მოხდეს ადამიანების აცრა, შეიძლება მასშტაბები სამწუხაროდ უფრო გაცილებული იყოს. რაც შეეხება ამ ყოველივეს, სახელმწიფო უნდა ითქვას, რომ მამდულად გადადგა მედიცინის გზები და თვითონვე ჩაერთო უკვე ამ პრობლემის მოგვარებაში არასამთავრობო სექტორთან და მივიღეთ ის, რაც გვაქვს დღეს, რომ მოხდა ქვეყანაში 60%-ით ფასდაკლება იმ პრეპარატებზე, რომელიც საჭირო არის ადამიანებმა იმკურნალოს. მოგეხსენებათ, ეს არის გამომდინარე გენოტიპიდან საკმაოდ ხანძლივი კურნალობის პროცესი, რომელიც 6 თვიდან 1 წლამდე გრძელდება და მთელი ამ პროცესის განმავლობაში ადამიანებს იკეთებენ ამ ნემს, რითაც ამარცხებენ ვირუსს. რას თავაზობს ჩვენი ორგანიზაცია? ჯერ მოგახსენებთ, რომ თვითონ ჩვენი ორგანიზაცია ჰეპა პლუსი ახალ ვექტორთან ერთად არის ინიციატორი, რომ ქვეყანაში შეფლილი იყო თემის საკონსულტაციო საბჭო, ეს არის ეგრეთ წოდებული ჯიკაპი, სადაც შედიან ცე ჰეპატიტით ინფიცირებული სხვადასხვა პროფესიის ადამიანები და ჩვენი ერთად ძალისხმევით ჩვენ წარმოდგენილი ვართ, მინდა თქვა, სახელმწიფო სტრუქტურებში, იმ კომისიაში, რომელიც ერჩევას ახდენს და სადაც უკვე 1 ივნისიდან დაიწყო კურნალობა. მოგეხსენებათ, რომ საჯარო ახსრულებაში უკვე დაიწყო კურნალობა და რაც ძალიან კარგია და ძალიან გვახარებს. რაც ეხება ჯანდაცვას, აქ არის ეგეთი სიტუაცია, რომ მოხდა 60%-იანი ფასდაკლება, თუმცა ამ დანარჩენ თანხას პაციენტები იხდიან თავის ჯიბიდან. გამომდინარე აქედან, რომ სანამ ისინი მივლენ კურნალობამდე, მანამდე მათ უნდა გაიარონ დიაგნოსტიკა და ეს დიაგნოსტიკა სამწუხაროდ საკმაოდ დიდი ფასი არის. ამიტომ ჩვენ ჩვენი პროექტის ფარგლებში, რომელიც დაფინანსებულია ფონდებია საზოგადოება და მსოფლიო ექიმების საფრანგეთით, ეგრეთ წოდებული მგზავრები შევიმუშავეთ. ესე იგი, შევხვდით ფაქტურად ყველა
ლაბორატორიების წარმომადგენლებს, მოვიპოვეთ მასგან ფასები და ესე იგი ვთხოვეთ თქვა თუ რა ფასდაკლებები შეიძლება მათ გაეკეთებინათ. ეს ყველაფერი ჩვენ მოვავრციეთ ერთი ამ ბაზაში, აი გიორგი დაგვეხმარა და რეალურად ის ცხელი ხაზი, რომელიც არის და რომელზეც შეუძლია ჩვენ მოქალაქეებს დარეკონ 218 12 21, იქ ოპერატორები უკვე უპასუხებენ, რომ ჩვენმა პაციენტებმა რომ არ დახარჯოს ზედმეტი დრო და ენერგია, ზედმეტი რესურსი, ამ ცხელი ხაზით გაიგებენ თქვათ რა ანალიზები და გაიგეთ. ვიდრე მნიშვნელოვანია ის, რომ ჯონსაც მე კომისიაში თქვათ განცხადებები მოდის სამწუხაროდ ხშირად ადამიანები იკეთებენ ისე ანალიზებს, რომელიც ამ ეტაპზე მათ აჭირდება თქვილი დანახარჯებია მათთვის. ამიტომ მე აქვე ვიტყვი, რომ რომელიც ანალიზს უნდა გაიკეთონ, ეს არის თვისობრივი ანალიზი, სადაც ხდება ზიარჩე ჰეპატიტის უშუალოდ განსაზღვრა. ამავე დროს არის გენოტიპი, მეორე ანალიზი, რომელიც განსაზღვრავს მომავალში კურნალობის ხანგრძლივობას პირველი და მეოთხე გენოტიპის შემთხვევაში. ეს არის ერთწლიანი კურსი. მეორე და მესამე გენოტიპის შემთხვევაში ეს არის 6 თვიანი 28 კვირიანი კურსი და ფიბროსკანი ასევე, რომელიც განსაზღვრავს ზღვის ელასტოგრაფიას, ზღვის სიმკვრივეს. აი ეს სამი ანალიზი არის აუცილებელი, რათა მათ მიიღონ ფორმა 100 და ჩაერთონ ამ სახელმწიფო პროგრამაში. აქვე მინდა ვთქვა, რომ გარდა იმისა, რომ ეს ფინანსური ბარიერები აქვს ჩვენს პაციენტებს, თვითონ კურნალობის პროცესს აქვს გვერდითი მოვლენები. Da რაც უფრო მომზადებულია პაციენტი, ინფორმირებულია თავის დაავადების შესახებ, ხო, მით უფრო შედეგიანი იქნება კურნალობა და აქვე დაავანზოთ თქვენი ეთერის საშუალებები და ვიწყვით, რომ ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული პაციენტთა სკოლები, სადაც ტარდება სამი სესია, სადაც ეს არის აბსოლუტურად უფასო პაციენტთა სკოლები და შეუძლიათ ადამიანებს მიიღონ ინფექციონისტის კითხულობს ლექციას, სესიას უბრალოდ, თვითონ ყველანაირი ინფორმაცია დაავადების შესახებ, მისი გავრცელების გზების, გადაცემის გზების შესახებ, რა სიტუაცია საქართველოსა და სოფლიოში. ასევე კითხულობ თვითონ ფარმაკომპანიების, რა მედიკამენტები არსებობს და რა მედიკამენტები შეიძლება შემოვიდეს რო მომავალში, რომელიც კიდე უფრო გაიაფეს თქვა კურნალობის ფასს და ზოგადად თემის მოტივაცია, რომ თუ ჩვენ თვითონ ინფიცირებული ადამიანები ვიქნებით გაერთიანებული, უცოდ ამერთიანობა მოიტანა ის, რომ მოხდა ფასდაკლება, კიდე უფრო მეტი მიღწევა შეგვიძლია და აი ეს პაციენტთა სკოლას ვინც გაივლის, ეს არის ყველაფერი უფასო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ისინი უფრო მეტად მომზადებულები ჩაერთვებიან კურნალობის კურსში და ამავე დროს მინდა ვთქვა ფიბროსკანის გამოკვლევა, რომელიც მე ვახსენე, რომელიც აუცილებელი, აუცილებლად, ვინც ჩვენთან გაივლის პაციენტთა სკოლას, ამ ფიბროსკანისაც ჩვენს ბაზაზე გაუკეთეთ მათ უფასო და დაახლოებით 100 ლარის დანაზოგი გამოუვათ ამ ადამიანებს. ამავე დროს ვინც დარეკავს 218 12 21-ზე, ჩვენ მათ როგორც უკვე მივაწვდით კლინიკის მისამართებს და ფასებს და მათ შეიძლება დაახლოებით 400 ლარამდე გააკეთონ დანაზოგი ამ კვლევებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ბატონო კოტე, ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ისევ გავაგრძელებთ აღნიშნულ თემაზე საუბარს. ჯანმრთელობის არჩევანი ეთოპაპიაშვილთან ერთად. გადაცემა ჯანმრთელობის არჩევანი ეთერშია. ჩვენს მსმენელს შევახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობთ ჰეპატიტის პროგრამაზე. დღევანდელ ჩვენ გადაცემის სტუმარია ბატონი კოტე რუხაძე, პაციენტთა ორგანიზაციის დირექტორი. ბატონი კოტე, წაღან ჩვენ საუბრობდით ზუსტად იმ მომსახურებებზე, რაც შეუძლიათ მიიღონ მოქალაქეებმა თქვენთან, სად უნდა მოვიდნენ, რა უნდა მოიტანონ, რა მოგახსენებთ? ესე იგი არაფერი აბსოლუტურად არ არის, მეცაც ვიტყვი, რომ ჩვენთან ზოგადად მომსახურება ანონიმური არის, თუ ადამიანებს არ აქვს უნდა გამჟავდეს მათი სახელი და გვარი, შეუძლიათ აბსოლუტურად ანონიმურად მოვიდნენ. უნდა დარეკონ ამ ნომერზე, რომელიც უკვე თქვით, 218 12 21, თვითონ ჩვენი ცენტრი მდებარეობს დოესის ქუჩა ნომერ 16-ში, ეს არის მეტრო სამას არაგვერთან და ჩუბინაშვილის 75, ეს არის ვაგზლის მიმდებარე ტერიტორია და შეუძლიათ ჩვენ პაციენტებს მოგმართონ, გაიანონ რეგისტრაცია, ისინი მიიღებენ ინფორმაციას, როდის შეუძლიათ ჩაერთონ პაციენტთა სკოლაში და ასევე როდის შეიძლება გაიკეთონ ელასტოგრაფია. ერთადერთი ფიბროსკანთან დაკავშირებით დავამატე უბრალოდ, რომ ძალიან დიდი არის მომართველობა და შესაბამისად არის ჩაწერით და არის რიგები და მოქალაქეებს ზუსტად ეცოდნება თქვა რომელ დღეს რომელ საათზე უნდა მოიდონ და მოვიდნენ და გაიკეთონ. ეს უბრალოდ დავამატე ამასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი პროექტი და ჩვენი ორგანიზაციები გარდა ამისა, რომ
ამ საქმეს ვაკეთებ და ასევე ვახორციელებ ზიანის შემცირების პროგრამებს ნარკოტიკების მოხმარებელი ადამიანებს, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ უნდა ისოდეს ჩვენმა საზოგადოებამ, რომ ზუსტად ეს მიდგომები, რაც არის ზიანის შემცირებას, იწვევს იმას, რომ ქვეყანაში იყოს, რაც შეიძლება უფრო ნაკლები ინფექცია, იმიტომ მოიხსენებათ, რომ ნარკოტიკების მოხმარებელი არიან მაღალი რისკის ჯგუფი, სადაც ხდება ეს ინფექცია. ამიტომ თუ ჩვენ მათ მივაწვით ინფორმაციას თუ როგორ უნდა დაიცვან სტერილურობა, თუ როგორ უნდა მოახდინონ, ვინც მოიხმარს, რა თქმა უნდა, მოხმარება ეს არ არის კარგი და ჩვენ თვითონ გვაქვს გამოცდილება, ვიცით რამდენიმე სცენია, მაგრამ თუ ადამიანი ამ სარისკო ქცევას ეწევა, ისე მაინც უნდა მოხდეს, რომ სხვას არ მიაყენოს ზიანი და არ მოხდეს. ამიტომ არის ზუსტად, რომ ამ ადამიანებთან ჩვენ მუშაობთ და მინდა უთხრა ჩვენ სადიონს მენელებს, რომ თუ მათი ოჯახის წევრები, თუ მათი ახლობლები არიან ნარკოტიკების მომხმარებლები, მათაც შეუძლია ჩვენ მოგმართონ, სადაც გაუკეთებთ ასევე ანალიზებს B, C, ჰეპატიტზე, სიფილისზე და აივშიზე. ამავე დროს ჩვენ გვაქვს სტომატოლოგიური კაბინეტი, სადაც ასევე უფასოდ შეუძლიათ მათ შევთავაზოთ სერვისები და ფიბროსკანიც ამ ადამიანებისთვის არის უფასო. აი ეს არის, რაც შეგვიძლია დღესდღეობით, რომ ამ ადამიანებს დავეხმაროთ და მივეხმაროთ, რომ მათ დაიწყონ ჯანმრთელობისთვის ზრუნა. პირველად უნდა ამ ადამიანებს დაიწყოს ჩემი პირადი გამოცდილებით გეტყვით, რომ როდესაც თუნდაც ელემენტალურად ეს ადამიანები იწყებენ ჯანმრთელობის ზრუნა, დამიჯერეთ, რომ მათი ცხოვრება რადიკალურად შეიცვლება და აბსოლუტურად სხვანაირად წავა. რა უნდა გააკეთონ პირველ იმისთვის, რომ მათი ცხოვრება შეიცვალოს? პირველ რიგში უნდა გააკეთონ ის, რომ კარგი იქნება თუ მოგმართავენ ჩვენ და მოვლენ და გაეცნობიან იმ პროგრამებს, თუ რა ხდება. ხა თუნდაც იქიდან, რომ ადამიანი გააცნობიერებს, რომ რასაც აკეთებს, თქვათ, ხო, რასაც ვქვია ნარკოტიკების მოხმარება, ხო, ნებისმიერ სიტუაციაში ამ იმის გაკეთება უნდა გააკეთოს ისე, როგორც არის დაცული. კიდევ ვიმეორებ, რომ თავის ჯანმრთელობა დაიცვას, ხო, შეიძლება ვიღაცამ თქვას ეხლა, რომ ნარკოტიკს მოიხმარს და რაღაც ჯანმრთელობა დაიცვას. გასაგებია, რომ ნარკოტიკების მოხმარება აყენებს ადამიანის ჯანმრთელობას ზიანს, მაგრამ იქ არის უკვე სხვა რისკები, ხო, თქვათ, იგივე არასტერილული ნემსი, რომელმაც შეიძლება კიდე სხვა ზიანი მოუტანოს მას და მასთან ყოფ სხვა ადამიანებს. ეს ერთი. მათ აუცილებლად უნდა იცოდნენ თუ რასთან რა საქმე, გარდა იმისა, რომ თვითონ ნარკოტიკის მიღებისგან ზიანდებიან, უნდა იცოდნენ, რომ შეიძლება რა რისკიათ მათ მიიღო სხვადასხვა ინფექციური დაავადები, ამ პირიქით თვითონ გახდნენ გამავრცელებლები. ზუსტად ამას ემსახურება, რომ ამ ადამიანებს მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, საჭიროების შემთხვევაში მივაწოდოთ სტერილური საშუალებები და რაც მთავარია, კიდე პრობლემა, რომელიც სამწუხაროდ ძალიან დიდი და ძალიან ბევრი ადამიანი შეეწირა, ამ ყველაფერს არის ეგრეთ წოდების ზედოზირება, ნარკოკომა. რა დროსაც ამ ადამიანებმა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ქვეყანაში არის ძალიან ძიმე ნარკოპოლიტიკა, არ იციან თქვა, როგორ უნდა ისინი როგორ დაიმოქმედონ. გარდა იმისა, რომ შეუძლიათ პირველად დახმარება აღმოუჩინონ, აუცილებელია, რომ დაირეკოს სასწრაფოში, მაგრამ სასწრაფოში ვერ ირეკება, იმიტომ რომ სასწრაფოს მოყვება პატრული, პატრულს მერე მოყვება შესაბამისი სანქციები ამ ადამიანების დევნა და მინდა ვთქვა, რომ სულ ეხლახა, როდესაც საქართველოში იყვნენ გლობალური კომისიის წევრები, ჩვენ მივიღეთ პირობა ჯანდაცვის მონიტორინგის მოადგილესგან და სხვა მაღალი თანამდებობის პირებისგან, იმედი გვაქვს, რომ ისინი შეასრულებენ ამ პირობას, რომ ეს რეგულაცია აუცილებლად შეიცვლება და რეალურად უკვე წესით პატრულს აღარ უნდა, სასწრაფოს აღარ უნდა მოყვეს პატრული. დიახთან, თქვენ პროგრამაში რამდენი ადამიანია ჩართული, რამდენმა მიიღო უკვე თქვენი მომსახურების სერვისი და რამდენი საშუალება გაქვთ, რომ მიიღოთ? ანუ თქვენთან ლიმიტით არის გარკვეულ რაოდენობაზე თუ? ლიმიტი, ეხლა თუ იმას ვიტყვით, რომ ქვეყანაში არის 45,000 ინტრავენული მოხმარებელი, ხო, და ეს ადამიანები თქვათ ყველა ერთად დაიძრე, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ვერ აუვა და ზუსტად ამაზე გვაქვს საუბარი, რომ ზიანის შემცირების პროგრამები და გაფართოვდეს ქვეყანაში. თუმცა კიდევ ვიმეორებ, გამომდინარე აი ამ ძიმე რეპრესიული პოლიტიკიდან და დასჯაზე ორიენტირებული პოლიტიკიდან სამწუხაროდ გამოვლინება გვიჭირს ჩვენ ამ ადამიანების. ჩვენ ჩვენი პირადი რესურსი, ჩვენ ჩვენი ნაცნობები, ჩვენი მეგობრობის ნაცნობებით გავდივართ ამ ჯგუფებზე და ისე ხდება მათი ჩართვა. პირიქით, თუ მოგმართავენ ეს ადამიანები, მე მინდა ვთქვა, რომ თბილისში ფუნქციონირებს 4 ცენტრი, ხო, გიორგი? 4 ცენტრი ფუნქციონირებს. მე აი ეს ორი მისამართი თქვი, დოესის 16 და ჩუბინაშვილის 75, სამწუხაროდ იმ ორი ორგანიზაციის
მისამართი, მაგრამ შემიძლია თქვა ეს არის ორგანიზაცია აკესო და ახალი გზა, სადაც ასევე მაღალკვალიფიციური სპეციალისტები მუშაობენ და შეიძლება თუ დარეკავ აი ნომერზე ჩვენი ოპერატორები მათ მისამართს ეწვიან, ასევე გვაქვს ჩვენ ორგანიზაციები რეგიონში, მაგალითად ქალაქი გორში, სადაც არის ორგანიზაცია ნაბიჯი მომავლისგან, ზუგდიდი ორგანიზაცია, ქსენონი, ფოჩი არის, ორდუ, ბათუმში იმედი და თელავში საკუთარ ესევე ფილიალი და ეს ყველაფერი არის ზუსტად მიმართული, იმიტომ რომ თვითონ ამ ადამიანებმა მიხედოს თავი ჯანმრთელობას და საზოგადოების სხვა ნაწილიც იყოს დაცული, როდესაც ნარკოტიკების მოხმარება ადამიანს ეცოდნება თავის ქცევის შესახებ, როგორ უნდა მოიქცეს, ეს არის ყველაზე კარგი გზა, რომ მოვერიოთ, დაუძლიოთ ეს პრობლემა. ჩვენი იდეა და ჩვენი მიზანი არის, რომ ვებრძოლოთ პრობლემას და არ ვებრძოლოთ ადამიანებს. აი ეს უნდა შეიცვალოს. თუ ეს მიდგომები არ შეიცვალა და თუ ჩვენ სიხარულით გვამცნობენ, რომ აი ეს დაიჭირეს, ეს დააჯარიმეს, ეს მოხდება, ეს ვერაფერს ვერ მოუტანს საზოგადოებას. ეს არის გამორიცხული, ეს ანახა სოფლიო პრაქტიკამ, ეს ანახა იმ სხაწელიწადმა, რომელიც ჩვენ გავიარეთ სამწუხაროდ და ამას ანახებს სამწუხაროდ დღესდღეობით ეს ხელისუფლებას, რომელიც მხოლოდ კუნთებზე იყურება და მხოლოდ ცდილობს, რომ ეს ადამიანი დასაჯონ და აბსოლუტურად სხვა არაფერი არ შესთავაზოს. დიახ, დიდი მადლობა ბატონო კოტე. ჩვენთან სტუდიაში არის არასამთავრობო ორგანიზაცია ვექტორის დირექტორის მოადგილე ბატონი გიორგი სოსელია და მასთან გადავალ შემდეგ შეკითხვით. ბატონო გიორგი, როგორც ცნობილია, მზადდება პარლამენტისთვის პეტიცია. რას ითვალისწინებს ეს პეტიცია და ვინ მოამზადა, რა არის გაწერილი ამ პეტიციაში? ისთვის და მეც ვუერთდები კოტეს მილოცვებს დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. რას ემსახურება პეტიცია და რას ემსახურება ის საპასუხო ქმედებები, რომელსაც ნარკოტიკის მომხმარებელთა თემი უპირისპირებს, თქვა დღევანდელ რეალობაში განვითარებულ გამოწვევებს, რაც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. კოტემ პრინციპში უკვე საკმაოდ ამომწურავად და დეტალურად მიმოიხილა ქვეყანაში არსებული ნარკოპოლიტიკა და მე მინდა გამოვეხმაურო თქვენს შეკითხვას იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ რა უნდა მოიმოქმედოს და გააკეთოს იმისათვის, რომ რაღაცა შეიცვალოს. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს არ უნდა იყოს ცალმხრივი ქმედებები და ცალმხრივი ვთქვათ ღონისძიებები, არამედ ყველა მხარე, ვისი პასუხისმგებლობაც არის ამ პრობლემის გადაჭრაში, უნდა იყოს თანაბარ მნიშვნელოვნად ჩართული. ანუ თავის მხრივ ნარკოტიკის მომხმარებელი ადამიანები, რა თქმა უნდა, უნდა იყვნენ მზად და უნდა ვთქვათ მიმართონ იმ ქმედებებს, რომლებიც შედეგად გამოიწვევს მათი ქცევის შეცვლას, დამოკიდებულების შეცვლას და ის, რაზეც კოტე მისაუბრა. მეორეს მხრივ არასამთავრობო სექტორმა, რა თქმა უნდა მოახდინოს ამ ადამიანების მობილიზება და სწორი ინფორმირება იმ აუცილებელ და საჭირო გზებთან დაკავშირებით, თუ რა მიმართულებით უნდა წარმართონ მათ, ვთქვათ, თავისი ქმედებები და რა თქმა უნდა სახელმწიფო ვალდებულება შედის, რომ სახელმწიფო უნდა შესთავაზოს ამ ადამიანებს, რაც შეიძლება ფართო მასშტაბით ის აუცილებელი სამედიცინო მომსახურება, რაც მათი რეაბილიტაციის და რესოციალიზაციისთვის არის აუცილებელი. აღნიშნული იყო, რომ ქვეყანაში მოქმედებს რეპრესიული დაჟეზე ორიენტირებული ნარკოპოლიტიკა და აღსანიშნავი არის ის, რომ დღესდღეობით საქართველო არათუ მსოფლიოში და რეგიონში, არამედ პოსტსაბჭოთა ქვეყნებშიც კი გამოირჩევა ერთ-ერთი ყველაზე ნეგატიური პოლიტიკით ნარკოტიკის მოხმარებას და ნარკოტიკის მომხმარებლების მიმართ. მაშინ, როდესაც ამას უპირისპირდება მთელ მსოფლიოში განვითარებული ისეთი მიდგომები, რომლებიც განსაზღვრავენ ნარკოტიკის მოხმარებას, როგორც საზოგადოებრივი ჯანდაცვის პრობლემას და არა ძალოვანი სტრუქტურების გადასაჭრელ პრობლემას. ყოველივე აღნიშნული ის, რომ ნარკოტიკის მოხმარებისთვის და პირადი მოხმარების მიზნით, ვთქვათ, მცირე დოზით შენახვისთვის იჯებიან ადამიანები 7-დან 14 წლამდე, იმისათვის, რომ ხდება ამ ადამიანების ღირსების შემლახავი, ვთქვათ, ქმედებების განხორციელება სახელმწიფოს მხრიდან, იწვევს იმას, რომ საქართველო რეალურად ძალიან ცუდ პოზიციაში ჩანს საერთაშორისო ასპარესზე და პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის და პირდაპირ არღვევს იმ საერთაშორისო ხელშეკრულებებს, საერთაშორისო დოკუმენტებს, რომლებზეც ხელი აქვს მოწერილი და რომლის ფარგლებშიც აქვს ნაკისრი ვალდებულებები, რომ დაიცვას ადამიანის ფუნდამენტური უფლებები. ხოლო აღნიშნული ნარკოპოლიტიკით ირღვევა ისეთი უფლებები, როგორიც არის სიცოცხლის უფლება, ჯანმრთელობის დაცვის უფლება, სასიცოცხლო მნიშვნელობის სამკურნალო საშუალებებზე და მომსახურებებზე ხელმისაწვდომობის უფლება, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლება და მრავალი სხვა. ასე და ამრიგად, თუ სახელმწიფომ არ მიმართა იმ აუცილებელ ქმედებებს, რომ შეარბილოს ნარკოპოლიტიკა, რომ აღიაროს ნარკოტიკის მოხმარება როგორც ჯანდაცვის პრობლემა და რომ
მიაწოდოს და გააფართოვოს ის არსებული თუ არარსებული აუცილებელი მომსახურებები, ეს სავალალო შედეგის მომტანი არის, როგორც ადამიანისთვის, მისი სიცოცხლის და ჯანმრთელობის გადმოსახედიდან, ასევე ქვეყნისთვის, რომელსაც გაცილებით უფრო ძვირი ფასი დაუჯდება შორს მხედველ პერსპექტივაში, რამოდენიმე თქვა წელიწადში, ის, რასაც დღეს ახორციელებს. რაც შეეხება პეტიციას, აი ამ პრობლემებიდან გამომდინარე, ჩვენ ნარკოტიკის მომხმარებელთა ქსელმა, არასამთავრობო ორგანიზაციამა, ახალმა ვექტორმა და სხვადასხვა, თქვათ, მრავალმხრივი ჩართულობით სხვადასხვა არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების ვახორციელებთ საადვოკაციო კამპანიას, რომელიც მიმართულია ზუსტად ამ ნარკოპოლიტიკის, თქვათ, ცვლილებისკენ, რომელსაც ჰქვია ჩემი რეპრესია, შენი რეგრესია. და აი ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ გავამართეთ საპროტესტო აქცია შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, გავამართეთ საპროტესტო აქცია ჯანდაცვის სამინისტროსთან და დღეს 26 ივნის ნარკობიზნესთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს ვაპირებთ რომ გავამართოთ აქცია საქართველოს პარლამენტთან და ძირითადი მოთხოვნა, როგორც აი ამ კამპანიის ასევე პეტიციის, არის იმ აუცილებელი საკანონმდებლო ცვლილებების გატარება, რომლებიც უზრუნველყოფენ ადამიანის უფლებების დაცვას და უზრუნველყოფენ ნარკოტიკის მოხმარების დეკრიმინალიზაციას და მის აღიარებას როგორც ჯანმრთელობის დაცვის პრობლემა. ბატონ გიორგი, თქვენ ახსენეთ რა ჩამთვალეთ აქციები, რომლებიც გამართეთ უკვე სამინისტროებთან. რა გამოხმაურება მოყვა ამ აქციებს? დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო კითხვა და აღსანიშნავი და ხაზგასასმელი არის ის, რომ დღესდღეობით საქართველოს სახელმწიფო ორგანიზაციებს აქვთ რადიკალურად ურთიერთ საპირისპირო და ურთიერთ გამომრიცხავი პოზიციები. მაშინ, როდესაც ჯანდაცვის სამინისტრო და მისი გამოხმაურება ამ აქციის ფარგლებში ნაწილობრივ გამოხატავს მზაობას და გვეთანხმება, რომ აღნიშნული პრობლემები უნდა იყოს გადაჭრილი და უნდა იყოს საზოგადოებრივი ჯანდაცვის პრობლემა, შინაგან საქმეთა სამინისტრო უპირისპირებს აი ამ პოზიციას, რომელშიც ჯანდაცვის სამინისტრო და მათ შორის საჯალახსრულების სამინისტროც გვეთანხმება. შინაგან საქმეთა სამინისტრო ამას უპირისპირებს დაჯაზე ორიენტირებულ ქმედებებს, რომლებიც მიმართულია ადამიანის დევნაზე და მის შეურაცხყოფაზე. და შინაგან საქმეთა სამინისტროს გადმოსახედიდან ისინი ფიქრობენ, რომ აღნიშნული ქმედებებით იქნება აღკვეთილი ნარკოტიკის მოხმარება და შემცირებული იქნება, ვთქვათ, ხოლმე საზოგადოებაში ნარკოტიკის გავრცელება და ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში ამ ნარკოპოლიტიკამ გვაჩვენა, რომ ეს არ არის შემდეგის მომტანი, არამედ პირიქით ადამიანებს უბიძგებს უფრო კრიმინალური ქმედებებისკენ, უფრო, ვთქვათ, სხვა გზის მიმართვისკენ, იმისათვის, რომ, ვთქვათ, მოიხმარონ ესა თუ ის საშუალება. ანუ შედეგი, იმის თქმა მინდა, რომ შედეგი ნარკოპოლიტიკის არ არის ის, რასაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ელის. შესაბამისად, მე მგონი მოვიდა იმის დრო, რომ გაითავისონ, გაათვისნობიერონ აღნიშნული და წამგადმოდგან რაღაცა გარკვეული ნაბიჯები იმისათვის, რომ ერთად, ვთქვათ, დაუძლიათ ეს პრობლემა და მივაწოდოთ ადამიანებს მათი უფლებებით უზრუნველყოფილი სამედიცინო მომსახურება. ბატონო გიორგი, თქვენ ამბობთ, რომ დავუშვათ, შინაგან საქმეთა სამინისტრო არის ძალიან მკაცრი ამ ადამიანების მიმართ, ნარკომომხმარებლების მიმართ, ასევე ამბობთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან დაუშვათ ირღვევა საერთაშორისო ხელშეკრულებები და ასე შემდეგ. ანუ კონკრეტულად რა ქმედება უნდა განახორციელოს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ იმისათვის, რომ დაუშვათ არ დაირღვეს ეს საერთაშორისო ხელშეკრულებები? რა წერია საერთაშორისო ხელშეკრულებებში, თუ შეიძლება ზოგადად რომ გითხრათ და რას აკეთებს კონკრეტულად ჩვენი სტრუქტურა ამისთვის? საერთაშორისო ხელშეკრულებებში წერია ძალიან მარტივი რამ. წერია ის, რომ თითოეული ადამიანი უნდა იყოს უზრუნველყოფილი მისი ფუნდამენტური უფლებებით. და სახელმწიფო, რომელსაც ხელი აქვს მოწერილი ამ საერთაშორისო ხელშეკრულებაზე, ანუ ამ სახელმწიფოს ვალდებულება აქვს აღებული, რომ შეასრულოს პირობები, რომლებიც ამ ხელშეკრულებებით არის გაწერილი. დიდი, ანუ არაფერ ფილოსოფიასთან ჩვენ აქ საქმე არ გვაქვს, აქ არსებობს ძალიან მრავალი და ბევრი საუკეთესო პრაქტიკა სხვადასხვა ქვეყნების, თუ როგორ უნდა წარმართოს ქვეყანა ნარკოპოლიტიკა და ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა უზრუნველყოს ადამიანების უფლებების დაცვა და ამის მიღწევა შესაძლებელია მხოლოდ ნარკოტიკის მოხმარების დეკრიმინალიზაციის და ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციის გზით. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. არა თუ ხელმოწერილი აქვს, არამედ ის ძირითადი სამი კონვენცია, რომელიც ეხება ამ რატიფიცირებული აქვს ქვეყანას. და როდესაც ხდება სხვადასხვა კონვენციის რატიფიცირება, ამ შემთხვევაში ეს კონვენციები უფრო მაღლა დგება, ვიდრე თქვა ქვეყნის საკანონმდებლო რეგულაციები და კონსტიტუციაც. და კონსტიტუციაც კი და გამომდინარე აქედან სამივე
არღოს საქართველოს. მე ხა გეტყვით უბრალოდ ერთ მაგალითს და აი ამით ყველაფერი აიხსნება. თქვენ წარმოიდგენთ ნარკო დამოკიდებული ადამიანი, ხო, რომლის დავა ეს არის, აი გიორგი რო თქვა წეღა განსხვავებული პოზიციიო, ჯანდაცვის სამინისტრო თავის წერილში პირდაპირ იძლევა პასუხს, ეს არის ძიმე ქრონიკული დაავადება, რომელიც შეიძლება ფსიქიკური აშლობითაც დამთავრდეს. მთელი მსოფლიო სამედიცინო სფერო ვერ მოძებნა ის გასაღები, რითაც შეიძლება ნარკოტიკის მოფარვა ადამიანი განიკურნოს სამუდამოდ და დამთავრდეს ეს დაავადება. მთელი კაცობრიობის ეს არის პრობლემა და აქედან გამომდინარე ელემენტარულ მაგალითს მოვიყვან. გასული წლის ოქტომბრიდან თებერვლის ჩათვლით, მე არ ვარ ეს იყო თავიდანვე მინდა თქვა, რომ ეს არ იყო მიზანმიმართულად, მაგრამ შედეგი ზიანი მოუტანა ჩვენს თემს, ნარკოტიკების მოხარვე ადამიანებს, დაკეტილი დაიკეტა ჩანაცვლების პროგრამები. ჩანაცვლების პროგრამა არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, რათა შეიძლება ადამიანმა თქვათ უარი თქვას ქუჩის ნარკოტიკზე და ჩაერთოს ჩანაცვლების პროგრამებში. სხვა კი რა შედეგს ვიღებთ, რომ პირველ რიგში კრიმინალიზაცია არ ხდება, ესე იგი ადამიანები კრიმინალიზაციით არ კრიმინალად არ მოიპოვებენ ნარკოტიკს, კანონს არ არღვევენ, ესეთი. მეორე, ინფექციების გავრცელება არ ხდება, იმიტომ რომ იქ არ ხდება ინტრავენურად მოღება და რა მესამე, რომ ეს ადამიანები ხდებიან ქმედით უნარიანები, ესე იგი ოჯახში და საზოგადოებაში არიან სრულფასოვნები, იმიტომ რომ რაც ჭირდებათ ამ ადამიანებს, ის გამოს იღებენ ნარკოტიკს, აი ამ თერაპიის მე თვითონ ვარ ჩანაცვლების თერაპიის მონაწილე, მე შემიძლია გითხრათ ჩემს თავზე გამოსული ყოველი ეს, რომ ეს გაძლევს, რომ იყო აბსოლუტურად იმუშაო და იცხოვრო ნორმალურად. რა მოხდა ეხლა? ხუთი თვე ეს პროგრამებში შეწყდა მიღება, ესე იგი ადამიანები რეალურად დატოვეს ქუჩის ნარკოტიკთან პირისპირ. რატო? იმიტომ რომ მაშინ იყო სააფთიაქო ნარკო ბუმი, ესე იგი ეს ადამიანები იძულებული იყო წასული იყო, იმიტომ რომ ჩვენ რეაბილიტაციო ცენტრები არ აქვს, ერთადერთი დეტოქსი გვაქვს, რომელიც ძალიან ძვირი ღირს 2500-300 ლარამდეა. სახელმწიფო დაფინანსება ძალიან მწირია და რა მოხდა? ეს ადამიანები დატოვეს ფაქტიურად დახმარების გარეშე. ეს იგივეა, მე მაგალითად მომყავს, ბევრს არ მოწონს ხოლმე, მაგრამ თქვათ დიაბეტიანი ადამიანი, რომელიც ინსულინზე არის, დატოვო ინსულინის მიწოდების გარეშე. აი ესე დატოვეს ეს ადამიანები ქუჩაში. მეცაც გეტყვით კიდე ყველაზე ცუდი რაც მოხდა, რომ თვითონ ჩანაცვლების პროგრამაში ყოფ პაციენტებს ხელოვნურად დაუწიეს დოზები, შირ შემთხვევაში ბუპრემორფინის შემთხვევაში პრეპარატი რო გათავდა, გადაიყვანეს მეტადონზე, რომ ეს არის ორი ანტიბოდი, აბსოლუტურად განსხვავებული პრეპარატები არის და ძალიან ბევრი ადამიანი გახდა ცუდა და ამაზე პასუხისგებელი არავინ არ არის. იცით რატომ არ არის? ის რომ სახელმწიფო არ გამგვიხვილავს ჩვენ როგორც სრულუფლებიან მოქალაქეებს, გვიყურებს როგორც მარგინალურ ყოლა ჩამოწერილ ჯგუფს და ამაზე უნდა გაეცეს პასუხი ზუსტად. ის პეტიციას და ის მობილიზებას, რასაც ჩვენ ვაკეთებ, ზუსტად ასწიეს, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ პროდუქტიულები, ჩვენ შეგვიძლია გამოვაგეთ ჩვენ ქვეყანას და ის ზიანი, რაც მივაყენეთ ჩვენ თავს და ჩვენს ოჯახებს, საკმარისი არ არის უკვე ჩვენ გადავიხადეთ ჩვენ ცხოვრებაში და კიდე ციხლის დაჭერა ნამდვილად არ გჭირდება. გჭირდება გვერდითი დგომა, გჭირდება სარეაბილიტაციო ცენტრები, გჭირდება ზიანის შემცირების პროგრამების გაფართოება, გჭირდება ჩანაცვლების პროგრამების გაფართოება და ხელმისაწვდომობა და თუ მერი არ მოვარდება ეს პრობლემა, აი მერე უკვე ნახოთ და ჩვენ არასამთავრობო სექტორმა შეგვიძლია ვიყო ჩვენ თავზე ის პასუხისგებლობა, რომ რა თქმა უნდა რისკი იმის, რომ რაღაცა კუთხით შეიძლება გაიზარდოს, აი აქ არის უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს როლი. კეთილი ინობონ საზღვრებზე, პოსტებზე მოახდინო მიწოდების შეზღუდვა. შემოვიდა თუ არა კანონი ბიონარკოტიკზე, შემიძლია გითხრათ სამწუხაროდ გაათმაგდა ბიონარკოტიკის შემოსვლა ქვეყანაში. არა თუ გაამართა, ადგილზე დაიწეს უკვე დამზადება და ეს არის ზუსტად ისეთი რამ, რომ წყალი ვით არის გასასვლელ სულ პოულობს და სულ გადის სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ისევ დავბრუნდებით. ეთერშია ეთოპაპიაშვილის საავტორო გადაცემა ჯანმრთელობის არჩევანი. გადაცემა ჯანმრთელობის არჩევანი ისევ ეთერშია. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები არიან პაციენტთა ორგანიზაციის დირექტორი ბატონი კოტე რუხაძე და არასამთავრობო ორგანიზაცია ვექტორის დირექტორის მოადგილე ბატონი გიორგი სოსელია. ჩვენ წეღან საუბრობდით ქმედებებზე, სახელმწიფოს პოლიტიკასა და დამოკიდებულებაზე ნარკოტიკების მომხმარებლებთან დაკავშირებით და ბატონო გიორგი, თქვენ გსურდათ რაღაცის დამატება რეკლამამ შემოგვისწრო. დიდი მადლობა. ორ ძირითად ასპექტს მინდა გაუსვა ხაზი, რა ძალიან მნიშვნელოვანი არის.
და რამის გაიჟღერა ჩვენს წინაჩარტოებში პირველი ეს არის ინფექციური დაავადებები და მე მინდა ვთქვა რომ ეს ნარკოპოლიტიკა რომელიც დღეს ქვეყანაში მოქმედებს სამის და მისი სავალალო შედეგები ანუ მოქმედებენ არა მხოლოდ თქვა ლოკალიზებულად ნარკოტიკის მომხმარებლებზე და ნარკოტიკის მოხმარების სფეროზე არამედ საზოგადოებრივი ჯანდაცვის სხვა პრობლემებზე როგორიც არის ჰეპატიტი და HIV ინფექცია შიცი განსაკუთრებით იყო ხსენებული და ესეთი ხაზგასმული ის პრობლემა რომ ვერ ხდება დროული გამოვლენა და გამოვლენა ნარკოტიკის მომხმარებლების იმის გამო რომ დღეს სახელმწიფო პროგრამებში მაგალითად HIV-ის ტესტირება რომ ჩაიტაროს ადამიანმა აუცილებელია წარადგინოს თავისი დაპირადობის დამადასტურებელი მოწმობა შესაბამისად რეპრესიული ნარკოპოლიტიკა ის რომ მოხმარება იშება არის ბარიერი იმისათვის რომ ადამიანმა ჩაიტაროს ტესტირება მოახდინოს პროფილაქტიკა ამ ინფექციების ან თქვათ მისი ინფიცირების შემთხვევაში მოხდეს ამ დაავადების დროულად გამოვლენა და შესაბამისად ეს ჯაჭვი ხელს უწყობს ქვეყანაში ეპიდემიების განვითარებას და როგორც უკვე კოტემ ახსენა 200,000 არის საქართველოსში 6.7% ჰეპატიტი დაავადებულთა რაოდენობა და HIV ინფექცია შიჩი ყოველწლიურად მზარდი მაჩვენებელი არის ყოველწლიურად გამოვლენილი ახალი შემთხვევების და ყოველივე ეს რა თქმა უნდა სავალალოდ შემოუტრიალდება სახელმწიფოს და ქვეყანას როგორც ასეთს როგორც ეპიდემიების მართვის კუთხით და მათი გავრცელების კუთხით ასევე რა თქმა უნდა სახელმწიფო ბიუჯეტების დანახარჯების და იმ ინვესტირების კუთხით რისი ჩადებაც მოუწევს სახელმწიფო საბოლოო ჯამში და მეორე რისი ხაზგასმაც მინდოდა დღეს რეალურად რეპრესიული ნარკოპოლიტიკა სჯის იმ ადამიანებს რომლებიც არიან ამ ქვეყანაში რომლებიც ცხოვრობენ და რომლებიც არიან გადასახადების გადამხდელები ანუ ეს ნიშნავს იმას რომ საქართველოს სახელმწიფო ადამიანების ჯიბიდან გადახდილ გადასახადებს მართავს თავის მოქალაქეების და ამ ადამიანების დასჯაზე, მათ ღირსების შელახვაზე და მათ რეპრესიაზე, რაც არის სრულიად მიუღებელი დემოკრატიის და ევრო, ვთქვათ, ინტეგრაციის გზაზე მდგომი ქვეყნისათვის. აქ მნიშვნელოვანი არის ხაზი გაუსვათ იმას, რომ რეპრესიული ნარკოპოლიტიკით თქვათ იმ ადამიანთა რაოდენობა რომელთა ცხოვრებასაც გავლენა ექონია რეპრესიულმა ნარკოპოლიტიკამ ჩვენ ესეთი უხეში გათვლები გვაქვს თუ გავითვალისწინებთ ჰეპატიტით HIV ინფექციაში ცი თქვა დაავადებული ადამიანები ნარკოტიკის მომხმარებლები და ასე შემდეგ ამათი საერთო რაოდენობა უხეშად უდლდება დაახლოებით 500,000 ადამიანს და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენმა სახელმწიფომ გაითავისოს ის რომ ერთხელ საქართველოში არჩევნების გზით მოხდა უკვე ხელისუფლების შეცვლა და თუ ესე გააგრძელა დაფიქრდნენ თუ ვინ არის მათი ამომრჩეველი და რა რაოდენობის ადამიანი არის რომელთა ხოვრებასაც დაახსასვავენ ასეთი ნარკოპოლიტიკით. და ერთხელ კიდე რა ქვია გიორგი თუ დაამთავრე რომ ეს ადამიანები არიან იდეაში ყველაზე პასიურები პოლიტიკურ ცხოვრებაში რა, იმიტომ ზოგადად პასიურები არიან, ოდესაც თქვა თავზიმე პერიოდი და რაღაცა და წინარჩენების დროს აი ამ ადამიანებმა მოახდინეს აბსოლუტური მობილიზება. მე მახსოვს ამდენს დავეხმარე ჩვენ რო პირადობის მოწმობის დამზადებაში რომ ეს ადამიანები იყვნენ ზუსტად ცვლილებების ბოლოდიში, რომ მათი ცხოვრება შეიცვლებოდა. განა იმ კუთხით რომ ყველგან ნარკოტიკი იყოს და ლეგალიზაცია მოხდეს, არა იმ კუთხით რომ ეშველოდა ჯანმრთელობა, მოს აქვე მინდა ვისარგებლო. და დღეს თუ აქვთ თუ გაუმართთ არაფერი არ არის ადამიანების გაცრუება ჯერჯობით იმედების აბსოლუტური გაცრუება არის ძელდება წინა ხელისუფლების რეპრესიული აბსურდა ერთადერთი რაც შეიცვალა და სამართლიანობის გულისხმობა ითქვას რომ ადამიანებს უბრალოდ რომელსაც აკავებენ მცირე რაოდენობაზე დიდ ფულებს ამ როგორც იყო მეც ვიყავი დაკავებული რო ახტევინენ ეხლა ფულს აღარ ახტევინებენ ნამდვილად იმ ხელა სასჯელებსაც აღარ აძლევენ ნამდვილად მაგრამ სამწუხაროდ აი ეს რომელიც არის სენი ამ ქვეყნის ქუჩის ნარკოტესტირება როდესაც მოქალაქეებს აჩელებენ ქუჩში ყოველგვარი არის საბუთების გარეშე გადაყავთ და მათ ანალიზებს აღებინებენ მე ანაბეჭდები მე სურათის გადაღება ეს არის დამამცირებელი პროცედურა თან ეს იმ შემთხვევაში დაგიდგენება თუ არ დაგიდგენება მაინც უნდა გაერო ესეც მე აქვე მინდა თქვა რომ ჩვენ ეხა დაიწყო ევროკავშირის ხარდაჭერა ძალიან კარგი პროექტი სადაც ჩვენ უნდა შევქმნათ ბაზა ნარკოტიკების მომხმარებელი ადამიანის უფლებათა დარღვევის შესახებ როგორც ჯანდაცვის სფეროში ისე თქვა ისე სამართლებრივი კუთხით ამასთან იყო რომ ნარკოკომით შეყვანილ ადამიანს რომელსაც არ მოე საფურე იმიტომ რომ გაიგეს იყო ნარკოკომა განუვითარდა მერე შემდეგ წვირის დაჟონვა სიწვიში დაჟონვა და უმძიმეს სიტუაციაში ეს ადამიანი გადარჩა მაგრამ დადგა ფატალური შედეგი ამიტომ მე მინდა ეს სად მოხდა ბატონო კოტე ეს თბილისში მოხდა რა მოხდა გუდუშაურში ეს ყურადღებოდა შემდეგ უკვე ექს პროფესიონალ ექიმებმა გადაარჩინეს ეს ადამიანი ინგოროყვას კლინიკაში მაგრამ მე სხვა რამე მიდათქვა რომ ყოველ ასეთ დარღვევაზე თხოვნა გვექნება რომ დაგვიკავშირდნენ რაც კი ხდება ჩვენ გვაქვს იმის რესურსი რომ შევისწავლოთ ეს кейსები, მოვამზადოთ სამართლებრივად დაეხმაროთ ამ ადამიანებს და
აქვე ვიტყვი რომ შეუძლიათ მას მომმართოთ ჩვენ 5, 7, 4, 57, 17, 18 დარეკონ და პირადად მე შევძლებ აი ამ იმებს რომ მოვამზადოთ ეს და დავეხმაროთ ამ ადამიანს. მადლობა ბატონო კოტე, ბატონო გიორგი რაღაც დამატებათ. ძალიან მოკლედ დავამატებთ, თუ შეიძლება დიახე კოტემ ახსენა ის რომ ხშირად აპელირებენ სახელმწიფო სტრუქტურები და ინსტიტუციები იმით რომ ანუ დღეს აღარ არის სიმხელა სასჯელი, როგორც იყო წინა ხელისუფლების დროს. მე მინდა მიმართო ყველა სახელმწიფო ინსტიტუციას, ვინც ამით აპელირებს. ნუ გვამადლეთ იმას, რაც კანონით და უფლებით გვეკუთვნის ჩვენ და ყველა იმ ადამიანს და ყველა იმ ინსტიტუციას, რომელიც გააგრძელებს ელებს ესეთი მიდგომით მუშაობას, კოტე ხმარობს ხოლმე ხშირად ამ სიტყვას ფხად გავაჩხირებით კისერში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. შეგახსენებთ, რომ დღევანდელ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ პაციენტთა ორგანიზაციის დირექტორი ბატონი კოტე რუხაძე და არასამთავრობო ორგანიზაცია ვექტორის დირექტორის მოადგილე ბატონი გიორგი სოსელია. გადაცემა ჯანმრთელობის არჩევანი ერთი კვირით გემშვიდობებათ. გვისმინეთ ყოველ ორშაბათს 14 საათზე ტალღაზე MedFM 103. ჩვენ ისევ ვისაუბრებთ ცხოვრების ჯანსაღწესთან დაკავშირებულ საკითხებზე.